საღამოშიდობის ჩემო კარგებო როგორ ახეთ იმედი მაქვს რომ ყველა კარგად ხართ და კარგი დღე გაქვთ რა თქმა უნდა მოვედით ჩვენ ამოვედით მდინარედან დავწერე მანდ რაღაც ცხიმურ ტომბავ თუ რაღაცას ეძახიან და ზუსტად ის ჩავწერე ჯერ ვიკითხე რა ერქვა სად ვიყავით რომ გაგეგოთ კონკრეტულად ამიტომაც რავი, მიდი მოგეწონათ დღევანდელი ჩემი ვიდეოები. ესე იგი. ესეთი არაფერი არ ხდება აქ ახლა. წვიმს ცოტათი. არაფერი არ არის, ყოველღამე იცის ხოლმე. მეორე დღესით მაინც მზიანი ამინდები გვაქვს. წუხელაც ეგრე იყო. Media რო ხალ კაი ამინდი გვექნება. ხალ გინდა სხვაზე წავიყვანოთ ისევ ხატია და დიმა. ამიტომ ნახოთ. იმედია რომ მომახერხებთ წასვლას. ზიგი ისეთ დღეში მქონდა თმა, ისეთ დღეში მქონდა. ესე იგი. ესეთ რაღაცა მე ჯერ არ მახსოვს ჩემ თავზე. აი ხო მქონდა სქელი ჩოლკები, აი რამდენი ხანია რომ მაქვს. Და მე ეგეთი რაღაცა არ მახსოვს მართლა სიმართლე გითხრათ. ცოტა ოფლიანობაზეც კი ეს როგორ მოვისმევ ხელს აი ინფორმაციებს. ეს ასები რა გამეთ? ბატა კიდე იყო. ეს რისია მუხა, რა თიყო აქ ეს? ეს ტიები ელაგა რო შეღებს. ინდროს. მე სალმედე, ხელი აუწედე თუ. ვერა აიები პოეზი. გამოყრილი არ როგორც ხედავთ. ოფლიანობის და გამო. ხედავთ კარგად არ ვიცი, სახეზე აი ეს ნაწილი, ეს და უკან თავის ნაწილი, სადაც თმა უოფლიანდება. ეს ადგილია გამოყრილი საშინლად. ეს კავა გახსოთ. მეორადებში რომ ვიყიდე. შვალარად. აი ის არის. დღეს ჩავიცვი პირველად. Out. But the people be the ram. My way, I wish. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. This is Coco, huh? Mama? Mama. Babu. Babu. Bebo. Bebo. Ok, aba zer da mavijode, mets vas eti dgo. Tamas, flavje. Ar momak bevri araperi. Bevri araperi ar momaks. Mandito. Ritit ik mkhedavdit. Ai isini momak isev da isev akas. Es mukhasia. Gavikete ubralot. ნევის გასაზომად, რა ვიწნევას ზომავსო და სტორია, არასტორია თუ რა არის, არ ვიცი. ათლარად გამოიწერა AliExpress-იდან. ფომფულა. უნდა სემინდი არ არის ჯერ. მეც შევედი ახლა და გავსინჯე, მაგრამ რომელიც მეეჭებოდა რომ უნდა ყოფილიყო არ არის. ოღონდ რაღაც ნაწყვეტებიც გადავიღე იმასაც მივაბამ და გაჩვენებთ რა თქმა უნდა. აი, დედუ. აი. აი, იღებს.
გაიცადეთ, ჩავიდეთ. ფებით მაგ დამაგრებული მეგობრებო. თავისით გადაიდეთ. Thank you.
ბაბო. მიდი დედიკო, მიდი. Ты мусла царшу несут. Коде, деди, шақын теда исе гацуре, де арисунт коғон. Ири макуме. Дедико пири არ გაახო. Коде მიყურე დედი? მიყურე. ჩაისუნთქე. Пири მოკუმე და ჩაყავი თავი. მიდი დედი. შენით გააკეთე, შენით. მიდი აბა. Миди дедико, шенит. Ес онда. Аксули кетмиди, скали да чкария. Семот верава учис. Фехები გააკეთე. Фехები ამოძრავე. Э. Кега. Скали ал мокцонс. Дато. Дато არ გინდა. Амасац არ უნდა უკვე ცივიაო. ცივია გოგო. Сивия. О. О.